მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის ჩატარდება აი ახლა ტრანსცენდენტული თამაში. და თქვენ იქნებით უშუალოდ მონაწილე აი ამ თამაშის. თქვენ თვითონ აირჩევთ იმ პასუხებს, რომელიც იქნება იმ კონკრეტული არკანის მიღმა, რომელსაც თქვენ თვითონვე აირჩევთ. თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ ვეითი. მოემზადეთ, თქვენთვის იშლება კარტი და თქვენ ხდებით მონაწილე ეგრეთ წოდებული ტრანსცენდენტული თამაშის. თქვენ უნდა აირჩიოთ ერთი რომელიმე არკანი ან რამდენიმე არკანი, უბრალოდ თითოეულ არკანზე უნდა იყოს სხვადასხვა შეკითხვა. აი მაგალითად, აი უბრალოდ მაგალითისთვის სამი შეკითხვა, ხო? ერთზე ერთი შეკითხვა, მეორეზე მეორე შეკითხვა, მესამეზე მესამე შეკითხვა. აი ესეთნაირად. თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი ოცნება, რაც გინდათ რომ მოხდეს, რაც გინდათ რომ ასრულდეს, კონკრეტულ პიროვნებაზე გინდათ, თუ კარიერასთან მიმართულებით გინდათ, თუ ჯანმრთელობასთან მიმართულებით გინდათ. ვნახოთ აბა რა ინფორმაცია ამოვა თქვენთვის. კარგად ავჩიხავ. ეს. დავიწყოთ. ფაქტიურად გამოვა 8 ვარიანტი, იმიტომ რომ 8 ასეთი არკანი იქნება. თქვენ შეგიძლიათ 8 შეკითხვა ჩაიფიქროთ, შეგიძლიათ 3, შეგიძლიათ 1 რომელიმეზე. უბრალოდ უნდა დაიმახსოვროთ. უნდა დაიმახსოვროთ რომელ არკანში რომელი შეკითხვა. ან ჩამოწერეთ პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე და მერვე არკანი. შეგიძლიათ დაასტოპოთ ვიდეო, სანამ მოიფიქრებთ შეკითხვებს და აი ეს ნომრების მიხედვით პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე და მერვე. მაგალითად, მეშვიდეში ეს შეკითხვაა. მეექვსეში ეს შეკითხვა ჩაიფიქრეთ, გესმით? აი რაღაც აი ასეთნაირად. ეს არის ტრანსცენდენტული თამაში. ინტუიციურად ხდება აქ არკანების ამორჩევა. თქვენი ინტუიციით მოახდინეთ კონცენტრირება რომელიმე არკანის მიმართ და გაგზავნეთ თქვენი ენერგია მისკენ. თქვენი კონცენტრირებით, თქვენი ოცნება, თქვენი ჩანაფიქრი ჩაუშვით აი ამ რომელიმე არკანში. გეძლევათ დრო, შეგიძლიათ დაასტოპოთ ვიდეო და მოახდინოთ ისე კონცენტრირება. მე არ მეჩქარება არსად. კარგად მოიფიქრეთ შეკითხვები და ჩაიფიქრეთ. დავიწყოთ. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. ეს არის ტრანსცენდენტული თამაში და მას ძალა აქვს ყოველთვის. ხვალ, ზეგ, ერთი თვის მერე, ორი თვის მერე, ერთი წლის მერე, როცა მნახველი ნახავს მას. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი თამაშები, აი ესეთი ზოგჯერ პირდაპირი ჩართვები გვექნება. და ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში, რომ როცა არხი გაქვთ გამოწერილი, თქვენ არ გამოგრჩებათ არც ერთი ვიდეო, არც პირდაპირი ჩართვა. გარდა ამისა, პირდაპირ ჩართვაში თქვენ მოგეცემოთ საშუალება, რომ პირდაპირ ეთერში დასვათ თითო-თითო შეკითხვა და პირდაპირ ეთერში თქვენ გაიგებთ პასუხს იმ შეკითხვაზე. აი ასეთი მნიშვნელოვანია არხის გამოწერა. კარგი, დავიწყოთ მაშინ, ხო? დავიწყოთ. პირველი, ვინც აქ ჩაიფიქრეთ, ვნახოთ აბა. ოუ, ფორტუნა თქვენ სხარეს არის. ბედის ბორბალი. რაღაცაში გიმართლებთ, ძალიან თანაც.
შეგიძლია თამამად იმოქმედოთ. აბა ვნახოთ. ახლა წრიულ ტაროს შევეკითხოთ, რამდენად ახლოს არის ეს, რამდენად ახლოს არის თქვენი ჩანაფიქრი თქვენთან. წრიულ ტაროს შეუძლია ამაზე პასუხის გაცემა. იმიტომ რომ ნახეთ როგორია, აი ასეთია, ეს არ გვინდა. აი ასეთი. აი ასეთი პოზიტიური. ხო, აი ასეთია და უფრო მრავლის მეტყველია და მრავალი სახით იძლევა ინფორმაციას. რამდენად ახლოს არის თქვენთან ეს ჩაფიქრებული სიტუაცია, რამდენად შორს არის, რა დაბრკოლებები გაშორებთ თქვენ ამ ჩანაფიქრთან. აგრეთვე გამოწვევები, როგორ უნდა მოიქცეთ, რა სითხოს თქვენგან აი ეს კონკრეტული სიტუაცია და ასე შემდეგ. აი ესეთი მნიშვნელობების მატარებელი აი ეს დასტა და ძალიან მიყვარს. ამ შემთხვევაში პირველი, ვინც ჩაიფიქრეთ პირველი არკანი და პირველ არკანზე თქვენი რაღაც ოცნება თუ ჩანაფიქრი თუ ასე შემდეგ რაც არის. ნახოთ აბა როგორ ხედავს ტრიული ტარო. რამდენად ახლოს არის თუ შორს თქვენგან აი ეს მოვლენა. აი ესე მივიტან და გამოვადრიალებ. აი ესეთნაირად. ფორტუნა თქვენს მხარეს არის, ძალაში რჩება ეს ყველაფერი. არაფერი არ იცვლება და ძალიან კარგი, რომ თქვენ წარსულში ტოვებთ რაღაც გაუგებრობას, წარსულში ტოვებთ გაორებას, ურწმუნობას, უნებისყოფობას. ეს ყველაფერი რჩება წარსულში. და ჩანს თქვენი ბედი, ანუ სამყარო გთავაზობთ რაღაცა შანსებს და ეს უნდა გამოიყენოთ. ეს ძალიან კარგია, რომ მოვიდა აქ წარსულისკენ, წარსული მარცხნივ არ გადატრიალებული. ანუ წარსულში ტოვებთ თქვენ ავანტყოფობას თუ აი რაღაცა უნებისყოფობა, უუნარობა, ნაკლები ენერგია და გთავაზობთ მომავალი ბედის ბორბალს, ფორტუნას, ანუ რისი თქმა მინდა, თქვენს ხელთ არის, თქვენს ხელთ არის აი ეს მომავალი, ხვალინდელი დღე, ერთი თვე, ერთი წელი, მომავალი თქვენი ცხოვრება არის თქვენს ხელთ. ეს წარსული კი, რომელიც თქვენ უკვე გაუშვით წარსულში, ძალიან კარგია, რომ მოიშორეთ თავიდან. შემდეგ ამას ავიღებ. შემდეგი, მეორე. მეორე. ვინც აქ ჩაიფიქრეთ, ხო მარჯობდა რომ ჯერ დაუფიქრდეთ თქვენს ჩანაფიქრს, რამდენად არის ეს თქვენთვის, რამდენად არის სიკეთის მომტანი, იმიტომ რომ აქ ჩანხართ თქვენ ნიამიტი, სუფთასულის ადამიანი, ერთგული ადამიანი, ადამიანი რომელიც არის ადამიანი პოზიტივი, აი ასე ვთქვათ. ადამიანი პოზიტივი, რომელიც ხშირად უშვებს შეცდომას. შეიძლება დაეცეს, წამოდგეს და ისევ გაიღიმოს. შეიძლება გადაუარონ, გადმოუარონ, მაგრამ ისევ დადგება ფეხზე და ისევ კარგ ხასიათზე იქნება და ისევ გაიღიმებს, გესმით? ეს ადამიანი სამყაროს განსაკუთრებული სიფრთხილით გადაჰყავს, იმიტომ რომ აფასებს სამყარო ამ პიროვნების პიროვნულ თვისებებს. ეს არის გულკეთილი, ძალიან მიამიტი, სუფთასულის ადამიანი, როგორიც თვითონ არის, ისეთი გონია სხვაც, ძალიან ხშირად ტყუდება, არის მიმტევებელი, ნუ სასწაული ადამიანი ეს. მოდით ვნახოთ, აი აქ, ვინც ჩაიფიქრეთ თქვენ, როგორ ხედავს წრიული ტარო აი ამ ადამიანზე, მისი ჩანაფიქრი. მის ჩანაფიქრს როგორ ხედავს? ეხლავე. მიძნელდება ამ წრიული ტაროს აჩეხვა, იმიტომ რომ ჯერ ერთი დიდია, ნახეთ რა მხელა და მეორეც კიდე მრგვალია, რო ჩეხო მიგორავს ხელებში. ეხლავე. აი ესე. ესე იგი, აი ამისთვის მეორე დამატებითი პასუხი, თუ რამდენად ახლოს არის თუ შორს თქვენი ჩანაფიქრი. რამდენად ახლოს არის თუ შორს თქვენი ჩანაფიქრი. ჩემო კარგო, ძალიან ფრთხილად იყავით თქვენს ჩანაფიქრთან. აწონეთ ყველანაირად, აი გადაფასება მოახდინეთ, წინ გაიხედეთ, სად დგამთ ნაბიჯს, სად დგამთ ფეხს, გესმით? რისი მოტანა შეუძლია აი ამ თქვენს ჩანაფიქრს? აწონდაწონეთ, გულშემატკივრებს მოუსმინეთ, თქვენს კეთილ მოსურნეებს დაუგდეთ ყური, რას გირჩევენ ეს ადამიანები.
როგორ უნდა მოიქცეთ ამ სიტუაციაში? აუცილებლად დაეკითხეთ, იმიტომ რომ მე მგონი ხედავთ თქვენ, რომ აქ ამოვიდა აი ესეთი არკანი დაკიდებული კაცი, რომელიც არის აი ესეთნაირად გადახრილი. აა, პრინციპში აი ასეთნაირად შეიძლება გავშიფროთ ეს, ვინაიდან მარცხნივარი უკაცრავად, ვინაიდან მარცხნივარი გადახრილი, ესე იგი აი ეს თქვენი სტაგნაცია, უკაცრავად შემეშალა წეღან, ეს თქვენი სტაგნაცია თავდება. თქვენი უმოქმედობა, თქვენი სტაგნაცია, თქვენი დეპრესია, თქვენი თუნდაც ავადმყოფობა რაღაცა მთავრდება და ამის მერე აბა ვნახოთ, ყველაფერი კარგად უნდა იყოს წესით. აბა ვნახოთ, კიდევ დავამატებ წრიულ არკანს. კიდევ დავამატებ. მეორე არკანი. აი აქ ამოვიდა აი ესეთი. აი ეს ადამიანები თუ ის სიტუაცია, რომლისგანაც თქვენ მიიღეთ სტრესი, უკან დახევა, ასე ვთქვათ, დამცირება კი არა და მარცხი, რაღაც განსაცდელი შეგრძნება, ეს ყველაფერი სუსტდება. ის ადამიანები სუსტდებიან, ის სიტუაციები სუსტდებიან და თქვენ ამ დროს გამოდიხართ, აბა ვნახოთ. იმიტომ ვამბობ, აი ეს ადამიანი სამყაროსგან განსაკუთრებული მფარველობით სარგებლობს. იმიტომ რომ თავისი ბუნებრივი უნარები, ეს არის სიკეთე, მიამიტობა, დათმობა, მიმტევებლობა, სამყარო ძალიან აფასებს ამ თვისებებს და განსაკუთრებულად იცავს ასეთ ადამიანებს. ვნახოთ აბა თქვენ როგორ ხედავთ, ნახეთ. თქვენ ხედავთ ასეთნაირად სამყაროს ფარველობის ქვეშ იმყოფებით. აი ეს მეორე სამყაროს ფარველობის ქვეშ იმყოფებით. აი ფრთების ქვეშ შეიძლება ითქვას. ფრთის ფარველობა, აგრეთვე აქ ჩანს თქვენი წარმატება, ნახეთ, პირამიდა, რომელიც წარმატების ნიშანია, აღმავლობის, რაღაცა წარმატების. აქ ჩანს კიდევ მზეც, მზისკენ მიმავალი გზა. ეს ყველაფერი სიმბოლოები მეტყველებს იმაზე, რომ თქვენ იქნებით წარმატებული, რაღაც ემოციები, გრძნობები ჩანს აქ. თქვენი აი აღმასვლა, იცით, რაღაცა დიდი წარმატებული ნაბიჯები. უფრო მენტალურადაც განვითარდებით, რამდენადაც თითოეული განსაცდელი ჩვენ გზრდის სულიერად. წარმოიდგინეთ ახლა თქვენ, რომ ბუნებრივად გაქვთ ეს თვისებები და თან პლუს ეს განსაცდელებით გემატებათ, თქვენ როგორ სიბრძნეს იძენთ, როგორ ცხოვრებისეულ გამოცდილებას იძენთ, ხო? აი აქ ჩანს ესე პირდაპირ გამოჩნდა სამყაროს მიერ თანადგომა, არაჩვეულებრივი თანადგომა. ეს არის მეორეს პასუხი. ანუ ჩემო კარგო, ესე იგი მოკლედ რომ შევაჯამოთ, აი ამისი პასუხი, თქვენ გიმართლებთ წარსულში რაც არ გაგიმართლათ, მომავალში აი ამ თქვენი უკვე შეძენილი სიბრძნეები, თქვენი უკვე შეძენილი ცხოვრებისეული ცოდნით, თქვენ დგამთ უფრო გონივრულ ნაბიჯებს და უფრო გამარჯვებული გამოდიხართ. მესამე ვნახოთ. აქ რა ხდება? ეხლა ნახეთ რა ხდება აქ. თქვენი ჩანაფიქრი, ვინც ჩაიფიქრეთ აი ამაზე. ეს ნიშნავს, რომ წარსულში რჩება რაღაცა კოშმარი, რაღაცა ცუდი რაღაცა. ეს შეიძლება იყოს ავადმყოფობა, რომელიც წარსულში გადადის. ეს იქნება, შეიძლება იყოს პრობლემა კარიერული, რომელიც წარსულში გადადის და ამის მერე უკვე კარგად იქნება ყველაფერი. აბა ნახოთ, წრიულ ტაროს შევეკითხოთ აბა. მიმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში. თქვენი მყოფებით უშუალოდ მონაწილე აი ამ თამაშის. თქვენ უნდა აღერჩიათ რომელიმე არკანი და უნდა ჩაგეფიქრებინათ შეკითხვები ერთ არკანზე, ორზე, სამზე ან რვავე არკანზე. უბრალოდ უნდა დაიმახსოვროთ, რომელ არკანშია ის კონკრეტული შეკითხვა. ესე იგი, ჩვენ გაჩერებული ვართ ახლა მესამე არკანზე. აი აქ. რა ხდება წრიულ ტაროს, რა პასუხი აქვს ამასთან დაკავშირებით?
აჰა, გასაგებია უკვე. აქ არის დარდი რაღაც ისეთ სიყვარულზე, რომელიც დამთავრდა და ამაზე დარდობთ, მოკლედ აი ესე დეპრესიაში ხართ და მთელი ამბავი. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ არაფერი სატირალი არ არის. თქვენ გელოდებათ ძალიან კარგი მომავალი, იმიტომ რომ აი ამ არკანში რატო უნდა დავინახოთ მარტო ცრემლები, როცა წინ არის აქეთკენ ნახეთ როგორი ყვავილებია, შეხედეთ, უფრო სიხარული, სიმშვიდე მოდის მომავლიდან. მთავრდება ერთი პერიოდი, რაღაც გარდამავალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ვერ გეტყვით, რომ ეს ძალიან ისეთი სასიამოვნო და რაღაც, არა, ეს მტკივნეული რაღაც ერთი პერიოდი დამთავრდა და ამის მერე იწყება ახალი. ნახეთ, აი კიდევ ეს პიროვნება ამოდის. ეტყობა ახალი ამბავია ეს თქვენზე, აი ვინც აქ ჩაიფიქრეთ რაღაც. ეტყობა ახალი მომხდარია ეს ამბავი, იმიტომ რომ ზედიზედ მოდის აი მისგან ეს ინფორმაცია. ეს პიროვნება ჩანს უკვე ენერგია დაკარგული და უკვე წარსულში გადასული. წარსულში. ეს უკვე წარსულში წავიდა. ნახოთ მომავალი, მაინტერესებს ახლა მესამე არკანზე. მესამე არკანზე თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული, თქვენს თავზე, თქვენს ემოციებზე, ეს უკვე კარგია, იქ ამოვიდა თასების დედოფალი და ნახეთ რა გელოდებათ, შეხედეთ, აი ეს არის მარჯვნივ გადახრილი, ნახეთ, უნდა გასწავლოთ თან. ფაქტიურად ეს არის გაკვეთილიც. აი ეს არის ათიანის მონეტები. ჯერ ესეც ხო ძალიან კარგია. აი ეს თვითონ, აი ეს სწორ პოზიციაში. მაგრამ აი ესე რომ არის, ეს არის მომავალი, მარჯვნივ გადახრილი, მარჯვნიდან მოდის, ანუ მომავლიდან მოდის თქვენკენ დიდი სიხარული. დიდი სიხარული თქვენთან ერთად, როგორც ხედა მამაკაცი დგას, ძალიან ისეთი კარგი საუბარი გაქვთ, თითქოს რაღაცა ოჯახური სიტუაცია. აქ ბავშვიც კი არის. ანუ ძალიან მრავლისმთქმელია, იცით, ეს არკანი. უძრავი ქონება ჩანს, აი ზოგადად ძალიან დიდი წარმატების, ბედნიერების, დაოჯახების, შვილოსნობის, გამრავლების და როგორ გითხრათ, აი საგვარეულო, კიდევ საგვარეულო მემკვიდრეობის მიღების, აი რაღაც ბევრი ბევრნაირი სიკეთის მატარებელი აი ეს არკანი. პრინციპში ძალიან ლოგიკურია, თქვენ ისეთი ის გაქვთ გავლილი აი აქ, ახლო წარსულში კივილიანი რაღაცა წარსული განსაცდელი, რომ აი ასეთი საჩუქარი სამყაროდან ძალიან ლოგიკურია. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ თქვენთვის, აი მესამეში ვინც ჩაიფიქრეთ და ვინც ახლა ცრემლებში ჩანს, აი ეს თქვენია. მიმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში. თქვენ უნდა ჩაგეფიქრებინათ თითოეულ არკანზე, რომელიმე რამის შეკითხვა და თქვენ მიიღებთ პასუხებს, ღებულობთ აი ესეთნაირად პასუხებს. მეოთხეზე გადავიდეთ. ეხლა აქ რა ჩანს? აქ ჩანს შემოკარგებო, ინტუიცია, იდუმალება, აგრეთვე სიბრძნე, ცოდნა, კიდევ რა, შავი და თეთრი ენერგიების შერწყმა, ჰარმონიზაცია, მაგიით დაკავება და აგრეთვე აი ამ შირიმის უკან, შირმა არის ხო, შირიმის უკან რაღაც იმალება. აბა ვნახოთ რა არის ეს. რა არის ეს, ვინც აქ ჩაიფიქრეთ რაღაც, რა ხდება აქ? თქვენ მაგიური ადამიანი ხართ, ინტუიციური, ნუ მაგიური რა, ეხა ჯადოქარი კი არა, მაგრამ ინტუიციური, ტელეპატიურად რაღაც შეგიძლიათ გაგზავნოთ თქვენი გრძნობები, თქვენი ემოციები და ასე აგრძნობინოთ კონკრეტულ პიროვნებას თქვენი განწყობა მის მიმართ. აბა ვნახოთ, აი აქ რა ხდება. აქ რა ხდება? ვაუ, რა მაგარია. ფინანსური გამართლება. სამყაროდან ელოდეთ თქვენ დიდ ფინანსურ როგორ გითხრათ, გამარჯვებას. იმიტომ რომ აქ ჩანს, ნახეთ, როგორი გზა, წარმატება მრავალმხრივი, თითქოს გზა ჩანს, კიდევ რაღაც ისეთი გზა, აი
რაღაცის დასაწყისი, რაღაცის დასაწყისი, დასაწყისი. აბა ვნახოთ წრიულ ტაროს რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. ვინც ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ჩაიფიქრეთ, ყველაფერი კარგად იქნება, უბრალოდ ცოტა ემოციური ხაზია რაღაც თქვენი ესეთი ემოციურად ხართ განწყობილი, ჯობია რომ პოზიტიურად განიცხოთ, იმიტომ რომ პოზიტივის დროს სისხლში ძალიან ისეთი დადებითი პროცესები მიმდინარეობს. ამიტომ გაიღიმეთ, შემოკარგებო, რომ თქვენი სისხლიც გაჯამრთელდეს, სხეული გაჯამრთელდეს, სული გაჯამრთელდეს, გაიღიმეთ. ვნახოთ ახლა აქ წრიული ტარო მაინტერესებს რა სიტყვის, რა მოდის თქვენკენ. აი აქ ჩანს გამოწვევა ჩანს, პირდაპირ მიგანიშნებთ ეს არკანი, რომ უფრო მეტად უნდა დადგეთ თქვენ სამყაროსთან. სამყარო ითხოვს და წყალქვეშა დინებებიც კიდევ, კი ბატონო, წყალქვეშა დინებები აქ არის ესეთი. რაღაც უნდა, აი თქვენი უნარებით მოქმედებთ, იცით? თქვენი უნარებით და მაინც და მაინც სამყაროს არ უგდებთ ყურს. და სამყარო რაღაცას მიგანიშნებთ. რაღაცას მიგანიშნებთ თქვენ და მიაქციეთ ამას ყურადღება. ეს არის წყალქვეშა დინებები. აქ ამოდის კიდევ ნახეთ წრიული ტარო ამოვიღე. აქ ამოდის, ესე იგი, დაწყვილებული ადამიანი, აქ მფარველობის ქვეშ არის. ადრე უფრო მფარველობის ქვეშ იმყოფებოდით. ეხლა ცოტა შესუსტებული, აი ეს თქვენი პირადი ურთიერთობა ამოვიდა აქ. თქვენი პირადი ურთიერთობა. ადრე უფრო კარგად იყავით, ეხლა ცოტა შესუსტებულია ეს მფარველობა. სამყარო რაღაც არ მოსწონს თითქოს აქ ამ ურთიერთობაში, თუ რაშია საქმე. მფარველობა ისეთი არ არის. თქვენ ხო იცით, რომ სამყაროს უყვარვართ ჩვენ, ჩვენთვის ზრუნავს. თუ ვთქვათ რამე მოხდება, ესე იგი ესია საჭირო თქვენთვის და ამაზე უნდა დაფიქრდეთ. სხვა არაფერი. შემდეგ დაგვრჩა 4. ესე მეხუთეზე ვართ, აი აქ. მეხუთეზე ვართ. აქ ჩანს სიტუაცია, თითქოს გასვლა ჩანს რაღაც კონფლიქტის ზონიდან, თითქოს გასვლა ჩანს შეიძლება ქვეყნიდანაც, შეიძლება გასვლა ჩანს, შეიძლება ავადმყოფობა უკვე ჩაიარა ავადმყოფობამ და უკვე გამოხვედით. აი რაღაციდან გასვლა, იცით? მოძრაობის არკანია, მოძრაობა, როცა გადის ადამიანი, როცა თავს აღწევს ადამიანი რაღაცას, რაღაცა პრობლემურს აღწევს თავს. აქეთკენ არის აღელვებული სხვა, იქით უფრო სიმშვიდია. თქვენ სიმშვიდისკენ მიდიხართ, იქით ამჯობინებთ წასვლას. აქ ჩანაფიქრი, ვინც აქ ჩაიფიქრეთ, აბა ვნახოთ წრიულ ტაროს რა პასუხი აქვს თქვენთვის. მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ეგრეთ წოდებული ტრანსცენდენტული თამაში, და თქვენ ხართ მონაწილე ამ თამაშის. თქვენ უნდა ჩაგეფიქრებინათ თითო-თითო შეკითხვა ერთ არკანზე, ორზე ან რვავე არკანზე და პასუხებიც არის ეს. წრიული ტარო, ნახოთ პასუხი. ღვთისმფარველობა. თქვენი მყოფებით ღვთისმფარველობის ქვეშ. ძალიან დროულია ეს მფარველობა თქვენთვის. როცა ადამიანი თავის დაღწევაზე ფიქრობს, როცა ადამიანი რაღაცა სიტუაციიდან გასვლას ფიქრობს და ოღონდ გავიდეს და თავი გადაირჩინოს, და ამ დროს არის ღვთისმფარველობა, სამყაროს თანადგომა და მისი მფარველობის ქვეშ იმყოფებით. ძალიან დროულია ეს თქვენთვის. შემდეგი. აქ ამოვიდა სიტუაცია, ცოტა არ იყოს მღელვარე სიტუაცია, ცოტა არ იყოს სანერვიულო, ცოტა არ იყოს საურჩოფო სიტუაცია. სიტუაცია, რომელიც არ მოგყვებათ, რომელიც გეწინააღმდეგებათ. ეს შეიძლება იყოს ჯანმრთელობა, შეიძლება იყოს კარიერა, საქმიანობა, შეიძლება იყოს მამაკაცი პიროვნება, თქვენი პარტნიორი, რომელიც რაღაცნაირად გეჯიუტებათ, რაღაცნაირად კაპრიზნი, ასე ვთქვათ, რუსული სიტყვა კაპრიზნი. აი კაპრიზი როგორ არის, აი ჭირვეული რაღაც, აი ესეთი, რომელიც რაღაცებს იმიზეზებს, შეიძლება გასვლაც უნდა ურთიერთობიდან და რაღაცებს იმიზეზებს, ასეც აკეთებენ ხოლმე ადამიანები. ნახოთ აბა,
ვნახოთ ერთი წრიულ ტაროს შევეკითხოთ რა სიტუაცია ეს რა ხდება. რა სიტუაცია ეს რა ხდება? რა სიტუაცია? თქვენ ვეღარ აკონტროლებთ სიტუაციას. ვეღარ აკონტროლებთ ჩემო კარგო, ისეთ რა არის, თუ გასასვლელია გავა. და დაეგავიდეს ეს პიროვნება. რაღაც სიტუაციის გაკონტროლება, სიტუაციას ვეღარ ფლობთ. უნდა გაძლიერდეთ. ვნახოთ ახლა დამატებით არკანს დავსვავ, დავდებ. ვნახოთ აბა. ნახოთ, ცოტა ისე ახლო მომავალი ვთქვათ, ხო? ახლო მომავალი. კარგით, აქ შევიკავებ თავს, თქვენ თვითონ შეხედავთ ამ სიტუაციას, გაურთხევთ თავს. შემდეგ. აქ შეიძლება ეს ორი ინფორმაცია, ორი მიმართულებით განვიხილოთ. ერთი არის ემოციური გარღვევა, ნერვიულობა და სტრესი, მეორე მხრივ გამარჯვება, ტრიუმფალური გამარჯვება. ვნახოთ აბა რომელი არის ეს. შევეკითხოთ წრიულ ტაროს. რაზე მიგვათითებს, რაზე მიგვითითებს, რაზე მიგვანიშნებს. რაზე მიგვანიშნებს აი ეს არკანი. ემოციური გარღვევა თუ ტრიუმფალური გამარჯვება. აბა ვნახოთ. აქ ჩანს უფრო ემოციური გარღვევა და ნახოთ აბა როგორ განვითარდება მოვლენები. როგორ განვითარდება მოვლენები, ისევ შევეკითხოთ წრიულ ტაროს. ეს ძალიან უახლოესი მოვლენები ახლო პერიოდზე. როგორ განვითარდება მოვლენები, ნახოთ. ინტუიციას დაუგდეთ ყური. და აქ ჩანს კიდევ დაფარული ინფორმაცია შირმის უკან, ნახოთ რა იმალება ამის უკან. თქვენი ინტუიცია დაგეხმარებათ. ბნელი და ნათელი ენერგიები ჰარმონიზირებულია. ძალიან გონიერი ხართ, ინტუიციური ხართ. ნახოთ რა იმალება. აქ ჩანს რაღაც ისეთი სიძლიერე. ნუ თუ მამაკაცის კუთხით განვიხილავთ, მამაკაცი დგას აი ამ ყველაფრის უკან, ან გამარჯვება. რაღაც სიძლიერე, იცით, მამაკაცური ძალა ჩანს რაღაც აი აქ. გზის გაკვლევა, ასე ვთქვათ. ნუ იცით რა არის, ვისაც პირადი საკითხები აქვს ჩათქმული აი ამ არკანში, ხო? ცოტა სირთულე ჩანს აი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. ვისაც ჯანმრთელობა გაქვთ ჩათქმული ამ არკანში, ნუ რაღაცა ხაზი უნდა, რაღაც გზა უნდა გაიაროთ, რომ გამოჯანმრთელდეთ. ვისაც კარიერული წარმატება გაქვთ ჩათქმული, მაშინ ცოტა პრობლემური გზა არის გასავლელი, კი ბატონო, აი პრობლემური გზა არის გასავლელი და აბა ვნახოთ გამარჯვება, როგორ სად დგას გამარჯვება, რამდენად ახლოს არის თუ შორს, გამარჯვება არის თუ მარცხი, თუ რაც არის, თუ მარცხი იქნება. ვნახოთ აბა ვნახოთ რა პასუხი იქნება. აი აქ ვართ გაჩერებული, ეს არის მე7 არგანი. რატომ ჩანს ასეთი? უფრო მეტი შემართება, უფრო მეტი ენერგია, მეტი პოზიტივი. თქვენ სავს უთხარით, ეხლა არ არის მუშების დრო, ეხლა არ არის მოდუნების დრო და ძილის დრო, უნდა გამოფხიზლდეთ. გამოფხიზლდეთ, იმიტომ რომ წყალქვეშა დინებები არის სერიოზული და თქვენი გამოყოჩაღება საჭირო. იაქტიურეთ. მერვე გამოჩნდა ასეთი ადამიანი, რომელსაც აქვს რაღაცა მიზანი ჩაფიქრებული, მაგრამ ეს თქვენ ხართ, კი ბატონო. იცით რა არის მიზანი? კი, როგორ არის, კარგია რომ ჩაფიქრებული გაქვთ მიზანი და ფიქრობთ მომავალზე, მაგრამ
კარგი იქნებოდა რომ თქვენ საფუძველზედაც იფიქროთ, იმიტომ რომ ძალიან არამყარი ნიადაგი გაქვთ, მინდა გითხრათ, ნიადაგზე იფიქრეთ ჯერ და შემდეგ ამ თქვენი ჩანაფიქრის ასრულებაზე. იმიტომ რომ ცოტა არარეალურია ადამიანს ჰქონდეს რაღაც ისეთი საფუძველი, ცოტა მორყეული და ამ დროს რაღაცა მიზნები ჰქონდეს რაღაც ისეთი მიუწვდომელი, ხო? მიუწვდომელი პრინციპში ადამიანისთვის არაფერი არ არის, მაგრამ ჯერ რაღაც ყველაფერს აქვს თავისი საფეხურები, თავისი განვითარება, ხო? რაღაც რიგითობა ხო უნდა დავიცვათ, რომ ჯერ ეს უნდა გაკეთდეს ეს და ბოლოს უკვე მივახცევთ კიდევაც მიზანს. აი ესეთნაირად. მოდით ვნახოთ აბა წრიულ ტაროს რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. ძალიან გამიგწელდა საუბარი, ცოტა არ იყოს დავიღარი და მივახცე კიდევაც მერვე არკანამდე. ეხლა გიპასუხებთ ამას და მორჩა. სასწაული. აქ ჩანს თქვენი გამარჯვება, გამარჯვება და იმედია რომ მიაქცევთ ამას ყურადღებას, რომ თქვენი საფუძველი გაიმაგროთ და უფრო მყარი იყოს თქვენი რაზედაც გეხართ, აი რისგანაც აპირებთ რომ ააგოთ აი ეს თქვენი გეგმები, თქვენი ჩანაფიქრები. აქ ჩანს თქვენი გამარჯვება, სიუხვე, წარმატება და პირდაპირ პოზიციით დგას ეს არკანი. პირდაპირი პოზიციით და აი ახაც რაღაც პედესტალზე ხართ, სიმაღლეებზე, სიმაღლეზე ადიხართ თითქოს. ძალიან კარგი მიზანდასახული ადამიანი ხართ, საძირკველსაც რო იყვენ იმაგრებთ და იმყარებთ. ძალიან კარგი, შვენიერი და აღწევთ კიდევაც თქვენს მიზანს. აი ესე. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ მერვე ვარიანტისთვის, მერვესთვის. შეგიძლიათ ეს ორი არკანი დაასკრინოთ, შეინახოთ ეს არის თქვენთვის. აი ესეთნაირად შემოკარგებოთ თქვენი მყოფებოდით. თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე და თქვენ უშუალოდ ღებულობდით მონაწილეობას ტრანსცენდენტულ თამაშში. თქვენ უნდა ჩაგეფიქრებინათ თითო-თითო შეკითხვა ამ არკანებზე, ან ერთი შეკითხვა, ან რვავე, ან ექვსი, ან ხუთი და ასე შემდეგ და თქვენ მიიღეთ ეს პასუხები. თუ მოგეწონათ, მომწერეთ რომ ხშირად განახორციელოთ აი ესეთი ტრანსცენდენტული თამაშები თქვენივე ჩართულობით. საინტერესოა, რომ მე მახალისებს მაგალითად ესეთი თამაშები. არ გააセრიოზულოთ, თავარი ეს არის, არ გააセრიოზულოთ, არც ერთი ინფორმაცია, არც ერთი ვიდეო გაშლა, რამდენადაც ეს მაინც არის ტარო და ყველაფერი მაინც ისევ ჩვენს გონიერებაზეა, ჩვენს აზროვნებაზეა და ჩვენს გონივრულ ნაბიჯებზეა დამოკიდებული, თუ როგორ წარმართავთ ჩვენს ცხოვრებას, ხო ასეა დამეთანხმებით ალბათ. და რო უბრალოდ გეხმარება რაში იცით, ნუ დაუშვათ რაღაცა შეკითხვები გვაქვს ჩვენს თავთან და ნუ აი შეკითხვის დადასტურება გვინდა. მეტი არაფერი. თორე ისე და კიდევ რაღაცა სტიმულსაც გვაძლევს. ესეც არის. პრო და პროგრამება ხდება და ეს ხშირ შემთხვევაში კარგიც არის. აი ასე გვეხმარება ჩვენ ტარო. დიდი მადლობა მინდა გითხრათ ჩვენი დღევანდელი აი ესე ერთად ყოფნისთვის და თანამშრომლობისთვის. დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ და აგრეთვე თქვენი კომენტარებიც არ დაგავიწყდეთ, მომწერეთ, რამდენად მოგეწონათ აი ესეთი თამაში, ტრანსცენდენტული თამაში. და რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმეშიჯეთ. დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში თუ სადაც გნებავთ თქვენივე სურვილის მიხედვით. თქვენ იქნებით შემკითხველი, უშუალოდ თქვენივე ჩართულობით მოხდება ტაროს გაშლა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მრავალჯერ გაგვეშალოს და მრავალჯერ მიგვეყოს აი ესე მონაწილეობა ერთობლივად ტრანსცენდენტულ თამაშებში და ასე შემდეგ. მადლობა ყველა შემოკარგებო, მადლობა და მომავალ შეხვედრამდე.